გინდა რომ ჭყიალებდა, მე ვფიქრობ რომ გინდა და ჭირდა რა თქმა უნდა ჭყიალებდა. დახჭა. კავა ჭყიალებს, მე ჭყიალებ, ყოველ ჭყიალებს. მე ხე ოდნავ შემოკვეთრე წადიდე და არ ეთყობა. იმიტომ რომ მე რატო ვკითხე ეს? აკეთა და უფრო აწეული და მაგიტო ვკითხე პირიქით ხარ? ხო, არა, აქ ისე ვერ ვწერ. ოკეი, ფაინ. აკეთა. იცი რა, რაღაც 20-იანები ცოტა თანამედროვე სტილი. აშა სხვა ოქიდან იქნება ეს? ხო. სადა გინეოკანცავა? ომის მე რაღაც ჩიქია კითხარი და ვასწავლე. აა. აბა თავი ამ გითხარით, ვერ გავიკეთ აუდიტორია. რამდენი წელიწადს გავხდი? არ უნდა მეტყვი. ყველა მას ხო ვაინი არ გეკო. ასაკს ყველაზე მაგა დაკლებს გადაპარსული თავ თავს როგორც და როგორც წელი. შენ ახლა გეპატება კი გაკლება. ასაკი როგორც როგორც ახალგაზრდას ისე შეიძლება ასაკიც. ალკოჰოლია უკაცრავად. არა, რა შეიძლება. მოწვენია უბრალოდ. აა. აი, წარმოიდგინე, რომ აი ეს სასმელი არის.